აი ასე შუაზე გადატეხა ხმელიპურის ნატეხი ომის ვეტერანმა. რობერტ ჯახია აფხაზეთის ომში ოთხჯერ დაიჭრა, მაგრამ არც ერთხელ შეშინებია სიკვდილის, იმიტომ რომ მზად იყო საკუთარი სიცოცხლე გაეწირა სამშობლოსთვის. დღეს კი ყველასგან დავიწყებული გმირი ამ საშინელ ნანგრევებში ცხოვრობს. საბრალო კაცს წლების წინ მანქანა დაეჯახა და ხერხემალი დაუზიანდა. ასევე მარცხენა ყურში საერთოდ არ აქვს მენა. მარცხენა თვალშიც ბოლომდე დაკარგა მხედველობა ომში დაჭრისას. თუმცა ავადმყოფობაზე მეტად ის აწუხებს, რომ დღეს ის ყველასგან დავიწყებულია. საბრალო კაცს ისიც კი არ ახსოვს, საჭმელი ბოლოს როდის ჰქონდა. შიმშილისგან და სიცივისგან დაუძლურებული ომის ვეტერანი, აი ასე საცოდავად ჩამომჯდარა საწოლზე. არც ბალიში აქვს, არც თბილი საბანი და ამიტომ იძულებულია იმ ტანსაცმლი დაიძინოს, რომელიც მთელი დღის განმავლობაში გარეთ აცვია. სხვა ტანსაცმელი არც აქვს. მხოლოდ ახალგაზრდობის დროინდელი ეს ორი პიჯაკი შემორჩა. როდესაც ნოსტალგია შემოაწვება ხოლმე, გამოაღებს ძველ კარადას და იმ პიჯაკს იცვამს, რომელშიც თავისი ახალგაზრდობის წლები გაატარა. მაშინ ვერც კი წარმოიდგენდა, რომ ოდესმე ისე მოუწევდა ცხოვრება, როგორც ბუნკერთან მყოფ ქუჩის მიუსაფარ ძაღლს. მას ამ სამყაროში საერთოდ არავინ ყავს, მარტო ხელა კაცი სიმწრის სრემლებით ტირის. სადაცაა ეს ავარიული სახლი დაინგრევა და შიგ მოიყოლებს ჩვენი დროის გმირს. ნუ თუ ამას ოდესმე ვაპატიებთ ჩვენს თავს. მეგობრებო, ახლა ის დროა, როცა სრულიად საქართველო უნდა გავერთიანდეთ. ეს გმირი ადამიანი უნდა გადარჩეს. დიახ, ჩვენ ამას შევძლებთ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.